ახალი ტიპის საცხოვრებელი კომპლექსის მწვანე ალმასის მშენებლობა დაიწყო. პრეზენტაცია ახლა დასრულებული ასევე საცხოვრებელი კომპლექსის მწვანე ბუდაპეშტის ეზოში გაიმართა. მშენებლობა დიღომში ოლიმპიური ობიექტების მახლობლად მიმდინარეობს. სამშენებლო კომპანიის მტკიცებით, ახალ კომპლექსში იქნება ყველაფერი, რაც კომფორტული ცხოვრებისთვის არის საჭირო. ვფიქრობთ, რომ ჩვენი კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიციებით ხელს უწყობთ ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებას და საქართველოსა და თურქეთს შორის ურთიერთობების გარღვევებას, ხოლო ახალი პროექტი მწვანე ალმასის სახით დედაქალაქს სრულიად განსხვავებული ტიპის საცხოვრებელ კომპლექსს შევმატებთ. 2013 წლიდან მათ $70 მილიონ მეტი ინვესტიცია განახორციელეს, როგორც რეზიდენციების და დეველოპერული პროექტების განვითარების კუთხით, ასევე სასტუმროების მიმართულებით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მათი სამომავლო პროექტებიც, როგორიც არის იგივე დეველოპერული პროექტი მწვანე ალმასი და ასევე სხვა დამატებითი სასტუმროები. ვფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი პროექტი იქნება, რაც თავარია, იქნება ის, რომ ყველაფერი მობილიზირებული იქნება ერთ ადგილას, საბავშვო ბაღიდან დაწყებული სპორტული მოედნები, ბასეინები, სკოლაც კი იქნება ამ ტერიტორიაზე. თავარია ხარისხს, ვფიქრობ, რომ თუნდაც ამ კომპლექსს ასაც უყურებთ ძალიან კარგად და ამაზად არის გაკეთებული. ქართლის ღვინის ფესტივალი მოეწყო სოფელ ატენში ორბერიანების ისტორიულ მარანში. წარმოდგენილი იყო ადგილობრივი ჯიშისგან